გამარჯობათ, მე გიორგი ვარ, ციტადელის ინჟინერი და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ერთ-ერთ ჩვენ განხორციელებულ პროექტზე. ამჟამად ვიყოფებით შავიშვილის ქუჩაზე, რომელზეც მდებარეობს არქის სამშენებლო ობიექტი. ობიექტზე იტალიური ბრენდი იკობიტის პრემიუმ კლასის A+ ხარისხის მასალა გამოიყენეთ. საცხოვრებელი სახლის სახურავზე, რომლის ფართობი 900 კვადრატული მეტრია, განვათავსეთ უნაკერო დასასხმელი ჰიდროიზოლაცია. არსებული ზედაპირი მასალის დასხმამდე დამუშავდა. დამუშავდა კუთხეები და ასევე გასწორდა ზედაპირის უსწორმასწორო ხარჯები, რის შემდგომაც უკვე დაიგრუნტა ზედაპირი. ზედაპირის დაგრუნტვის შემდგომ მოხდა პირველი ფენის დასხმა და არმირების ჩაძირვა მასში ხოლო მისი შრობის შემდგომ 24 საათში მეორე ფენა დაესხმა, რომელმაც შეკრა იკობიტის სისტემა. რაც შეეხება ბრენდს, კომპანია ციტადელი იკობიტის ოფიციალური წარმომადგენელია საქართველოში. იკობიტის ჰიდროსაიზოლაციო მასალები აკმაყოფილებს ევროსტანდარტებს, გამოირჩევა მაღალი ტექნიკურ-მექანიკური მონაცემებით და ექსპლუატაციის ხანგრძლივი პერიოდით. აღნიშნული ჰიდროსაიზოლაციო მასალა საშუალებას გვაძლევს დავფაროთ დიდი ფართობები უნაკეროდ, მაგალითად როგორც არქის შემთხვევაში გვქონდა და ქონილურ ვადებში განვახორციელოთ. ბოლოს გეტყვით, რომ ციტადელი გთავაზობთ არა მხოლოდ მასალების ფართო არჩევანს, არამედ უზრუნველყოფთ სამუშაოების დროულად და ხარისხიანად შესრულებას.